მამაო, გაზლუქებული მღვდლები, ჩაქცეულები მილიონებში თუ ბიზნესებში უნდა იყოს თუ არა შემოსილი. თუ ადამიანი ეს იქნება მღვდელი, ერისკაცი თუ ვინც არ უნდა იყოს, მხოლოდ ფულზე ორიენტირებული, უფალი თავად ამბობს, რომ არ შეიძლება ორ რამეს ემსახურო. ერთის მხრივ ემსახურო ღმერთს და მეორე მხრივ ემსახურო მამონას. ნუ მამონა ეს იყო ფულის ერთეული. და შესაბამისად ამას თავად უფალი ამბობს. და რა თქმა უნდა ყველას მოგვეთხოვება, თუ მხოლოდ ეს არის იდეა ფიქსი, რომ ადამიანმა იცხოვროს ამქვეყნად მატერიალურობისთვის, ვინც არ უნდა იყოს. ეს ყველას ეხება მით უმეტეს, ვინც სულის გადარჩენაზე ზრუნავს, ისეთი ადამიანებისგან, რომლებიც მასწავლებლები არიან სიყვარულის სიკეთის, არ შეიძლება მხოლოდ სამხარეზე იზრდებოდნენ. მთელი ჩვენი შეკნება უნდა იყოს ღმერთთან, ანუ იქითა მხარეს არა, აქითა მხარეს.